მოგესალმებით ისევ ქეთი ზაზანაშვილი და ისევ დასისთვის. დღესაც შემოგთავაზებთ გახურებას, რომელსაც ქვია ლამბადა. მომყევით მე, ძალიან იოლი მოძრაობები იქნება და მე ხელებით მიგანიშნებთ მიმართულებებს. დავიწყეთ ისევ ჩვენი მოძრაობა ძალიან იოლი step touch. ესე იგი, მთლიანად წვერზე, მთლიან წვერზე და შევეცადეთ, რომ გადავიტანოთ წონა ერთი ფეხიდან მეორეზე. ეხლა შეხედეთ, მეგობრებო, ვადგამთ მთლიან 1 2 1 2. უფრო ამპლიტუდა გავზარდეთ. მაგრამ შეგიძლიათ ალტერნატიულადაც დატოვოთ აი ეს ნაბიჯი. ოჩა. მოდით ავაწყოთ ლამბადას ნაბიჯი. მარჯვენა, მარცხენა გვერდზე. 1 2 3 4 1 2 3 4. ყოჩა, სამი ნაბიჯი, 4 1 2 4 1 2 3 4. ყოჩა. სადაც აჩქარება. 1 2 3 1 2 3 1 2 3. ყოჩა. ცოტა მორბილებული მუხლია, თეძოც მიყვება. ყოჩა, ხელი დავამატეთ. მარჯვენა. ყოჩა, შევცვალეთ მარცხენა. კიდე ერთხელ. მარცხენა. შეხედეთ, ისევ მოატრიალეთ მთლიანად ტანი. 2 1 2. ისევ ნაბიჯი წვერი. ნაბიჯი წვერზე. ოჩა. ხელი ჩვენსკენ. 1 2 1 2 1 2. ეხლა შეხედეთ, ზევიდან ჩამოვიტანეთ. ბოლომდე ვწევთ. თავიდან სამი ნაბიჯი. 1 2 3 1 2 3 1 2 3. ოჩა, შევცვალეთ ხელი ისევ. 1 2 3 1 2 3. ოჩა, ეხლა ნახეთ მეგობრებო, ხრივ ფეხს. შეხედეთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. კერპები იყურება შიგნით, გარეთ არ გამოდის. ხრივ მუხლს და გადაგვაქვს ისევ როგორც თემპზე ჩვენი წონა. შეხედეთ, დავატრიალეთ. მარჯვენა, მარცხენა. გავიქეცით ადგილზე. დაუჩქარეთ. ყოჩა. ეხლა შეხედეთ, ამას ქვია ვისტები. მარჯვენა წინ, მარცხენა, უკან, ისევ. მარჯვენა, მარცხენა. ჯერ ნელა გავაკეთებ. გავშალეთ ფეხი, უკან დავაბრუნეთ. გავშალეთ. აი, ეხლა კი ავაჩქარეთ. 1 2 3 4. გავშალეთ. ყოჩა, შეგიძლიათ იგივე ნელი ტემპი შეინარჩუნოთ. არ არის აუცილებელი, რომ ეს სწრაფად გამოყვეთ. ყოჩა, ეხლა შეხედეთ. ავწიეთ. მთლიანად გახურება რისთვის არის მეგობრებო? ჯერ რომ გავაღვიძეთ, რა თქმა უნდა, ჩვენი სხეული, მაგრამ მთლიანად მთელი სხეული და კუნთების ყველაზე დიდი ჯგუფი უნდა გავახუროთ. ეს არის ხელები, ფეხები, კერპები და ასე შემდეგ. და შეხედეთ, მე ამომაქვს მუხლი გვერდზე. სუნთქა რაც უფრო მაღლა აწევთ ფეხს, მით უფრო იმუშავებს პრესი. ყოჩა, მივადგით. 1. უკვე კარგად გამოგდის ეს მოძრაობა, ყოჩა. 1. ისევ შეგვიძლია დავტოვოთ ადგილზე უფრო იოლი მოძრაობა. ეხლა მოვემზადეთ მეგობრებო. ხრებით წინ. უკან. ისევ წინ. მხრები, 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 უკან. კიდე ერთხელ. მე მიყვარს ეს მოძრაობა ძალიან. მოვემზადეთ, თეძო. 1 2 3, შევცვალეთ. მაღლა დაბლა, მაღლა დაბლა, მაღლა დაბლა. ისევ 1 2 3, მეორე მხარეს. სამი ნაბიჯი გვერდზე. 3 2 1 მივადგით. ყოჩა, გავშალეთ. ყოჩა. ეხლა შეხედეთ მეგობრებო, გავშალეთ ფეხები, ოდნავ ჩავედით, პრესი დავჭიმეთ, ხელები დავიჭირეთ, მარჯვენა, მარცხენა, ცოტა სწრაფად. 1 2 1 2 1 2. თავიდან თეძოთი. 1 2 3, მეორე მხარეს. კიდე გო. 1 2 3, მეორე მხარეს. სამი ნაბიჯი. 1, 2, 3. მაღლა. შეხედეთ, მივაწექით მაღლა. ოჩახ, ეხლა შევცვლით მიმართულებას. 4 ნაბიჯი. 4, 3, 2, 1. გვერდზე, გვერდზე, უკან. 4, 3, 2, 1. ოჩახ, თავისუფლად. წვერზე ფეხი, ოჩახ, უკან. ისევ. ეხლა ოდნავ ჩავედით დაბლა. გვერდზე, გვერდზე, ოჩახ. გვახსოვს, რომ ზურგი უნდა იყოს გასწორებული. ხელით შეგვიძლია დავამატოთ. ოჩახ, გავაგრძელთ ადგილზე. მარჯვენა, შეხედეთ, ზურგი არის გასწორებული, პრესი არის დაჭიმული. კერპები იყურება წინ. ხო, ესე არ ამოატრიალოთ მეგობრებო, სწორად. ოჩახ, 4 ნაბიჯი თავიდან. ეხლა თეძო, გვერდზე. უკან. კიდე მივაწექით თეძოს, რომ იმუშაოს პირიბმა კუნთებმა. ხელი დავამატეთ. ცოტა სახალისო მომენტი, ჩავისუნთქეთ. და წავიდა უკან, ჩავისუნთქეთ. შეხედეთ, ახლა ჩავჯექით. აჰა, ამას ქვია სუმო სკვოტ, ანუ ცოტა გაზზე გვაქვს მუხლები. შეხედეთ. რა თქმა უნდა, თეძო გადის უკან. ოდნავ წინ იხრება ჩვენი სხეული, მაგრამ მხოლოდ სხეულს არ ვაკეთებთ, ხო? ჩავჯერთ მუხლში, მაღლა. მუხლში, მაღლა. მოდი ჩავთოთ ხელებით, ოჩახ. ღიმილი. ოჩახ. აჰა, მოდით ვცადეთ ესეთი მოძრაობა. ხელს დავიჭერთ და იდაყვე მიდის მუხთან, ფეხი ამოგვაქვს. 2, ეს ბალანსისთვისაც არის ძალიან კარგი. და შეხედეთ, ოდნავ პრესით ვაწვევით და ვიხრებით გვერდზე. მეორე ფეხი. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. ოჩახ, დაბლა. კიდე ზურგი გავასწორეთ. ოპ, ოდნავ დავიხარეთ. მთავარი არის არ ჩამოგივარდეთ ფეხი, ხო? ნელა უნდა გავაკეთოთ. ოჩახ, ისევ ჩავჯექით. ეხლა ცოტათი აუჩქარეთ რითმს. ოჩახ, ხელიც იხრება ბიცეპში. ეხლა შეხედეთ მეგობრებო, ჩვენ უნდა ჩავიდეთ, თეძო გავწიეთ უკან, ზურგი გავასწორეთ, ნიკაპი არის სწორად და ვზივართ. ბოლომდე, მუსიკის ბოლომდე უნდა ვიჯდეთ. Yes! Yes! შეხედეთ, ამას ქვია პულსი, როცა ჩვენ პატარა, ასე ვთქვათ, ბიძგებს ვაკეთებთ. ვიცი, თქვენ ამას შეძლებთ. აბა ცოტა ჩავედით. ცოტა კიდე. სუნთქავთ, სუნთქავთ. ოჩახ,